მეტი ხალხებო, როგორ ხართ? რა შვებით? ვაი მე როგორ შემცივდა. ვიწექით მე და დაჩი. წამოწოლილი რო ვიყავი და აი ხა უცებავდე კი შემცივდა და გავიკეთე ყავა. რა შვებით? როგორ ხართ? როგორ მიდის თქვენი დღე? აქ აგრილდა კი რა აცივდა უკვე საკმაოდ აქ. აცივდა, ისევ აგრილდას ვიძახი. მირთვია. ახალი გინდა. გადავდოთ, გადავდოთ, გადავდოთ. დაჩი მას თბილად ჩაღუღუნდა ჩავაცვი. ნენე, ჩემი ნენე, გამაჯება უთხარი? დაუქნია ხელი როგორ იცი, გამაჯება. ო, ჩამედე, ჩამედე, მიდი, ჩამედე. აა, დილით ვერ გადავიღე ვერაფერი. რატო? იმიტომ რომ არ მინდა ყოველ დღე მოკლედ ერთი და იგივე იყოს, ერთი და იგივე იყოს, ну. მაინც ისე გამოდის, მაგრამ მინდა რომ რაღაცა სხვა იმას სხვანაირი დილაც გაჩვენოთ ხოლმე. დილით სახში მოვედით ჩაულებრივად, ბავშვი რო წყვი ყანის ბაღში, მე დაჩი ვასაუზმე, მე რაღაცა მივალაგე, მოვალაგე. დღეს საჭმელი არ მაქვს გასაკეთებელი და მიხარია. მე რა ჩემი დაიყო მოსული ცოტა ხნით სამსახურში მიდიოდა და გამოგვიარა. აა მოკლედ ამიტომ ვერაფერიც ვერ გადავიღე. აჰა, ეს ეჭამი, აი. მიდი, არ გინდა? არ გინდა? ერთი და იგივეა, ხა ყველაფერს ნუჩაკვიჩავ. აი ეს არის, ერთი და იგივეა. არა, ნო, ისიც ესეთია. მოკლედ. დაჩი. ისიც ესეთივეა და ერთი და იგივეა თქო რო გეუბნე. აა, შენ იმას მოგცე, მოიცადე. შენ ხო ესეც გავდედო. ჯერეს გასწავლე ის შეჭამე და მე მასაც დაგით. მიდი. მიდი. ჩიტა. კაგი ხარდა? ოჩა. ჩემო მეგობრებო, ჩემო ძვირფასებო, ვინც არიცით, ხვალავ ხდები 32 წელი. ნელა დაჩი კარგი ახლა რო და ფანტო ხო არა? აუცილებელი. აჰა, გამომწყვის უნდა. აჰა. მიდი. ისაკეთ გადავდოთ. ხვალავ ხდები მოკლედ, სვეტი ცხოვრობა დღეს მაგ დაბადების დღე და ხდები 32 წლის. და ჯერ არ მახსოვს ჩემთან ბავშვის ესე რაღაცნაირად ესე დაგრუზული არ ყოფილიყავი. არ მიყვარს ჩემი დაბადების დღის აღნიშვნა. პატარაობიდანვე ესე ვარ. ყოველთვის რაღაცნაირად ცუდ ხასიათზე ვარ თუ რაღაცნაირად ვარ, არ ვიცი. არასდროს არ მიზიდავდა მოკლედ ყოველ მომატებულ წელს ალბათ მტკივნეულად აღვიქვამდი. და არც ახლა არ ვაპირებ აღნიშვნას მოკლედ. რატომღაც ყოველთვის ფიქრობდი, რომ რატომ დააღნიშნო დაბადების დღე, როცა რეალურად გემატება წელი, ბერდები და რაღაცა. ნუ ახლა ესე აღარ ფიქრობ, უბრალოდ არა მაქვს ხოლმე განწყობა ჩემ დაბადების დღეზე, რომ რაღაცა აღნიშნო, ან რაღაცა არ მესმოდა არასდროს. რატომ უნდა აღნიშნო?
არ ვიცი, ალბათ არასწორადაც ფიქრობ, მაგრამ მე ესე ფიქრობდი და დედად არც არაფერი არ შეცვლილა. Chemita romovita da ce se zina da ise ezqina. Bavsh nakhva mindoda zaan randomi khani ar minakhiao. Erti tvia titkmis ar qopila qvila shertkhili svenebs da ise erti dgets rotsa ragatsa sakmeebi ak vera khelkhes moklet gamoslas da tachi rato da azineo da metki zalit khvarda mizinebia ezineboda da ezina tko. Akho კარგი იყო ადრე ჩემი დები სულ ჩემთან იყვნენ. ვაჩერო პატარა იყო, ძალიან ხშირად იყვნენ კი არა, უმეტესობა ჩემთან იყვნენ ჩემი დები, თუ არა და მე ვიყავი იქეთ და ძალიან კომფორტული იყო ჩემთვისაც. ეს კომფორტი ძალიან მომაკლდა მუშაობა რო დაიწყეს და რო ვეღარ მოდიან და ვეღარ ჩებიან მოკლედ ჩვენთან. Albat დედმამიშვილზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის ამ ქვეყნად. ყველაზე დიდი დასაყრდენი ძალა და ყველაზე დიდი იმედი არის დედმამიშვილი და მით უმეტეს. დადისთვის იცით ალბათ ვისაც გყავთ. Ნო დები მყავს, ვინც არიცით და ახლები ხართ ტყუპები. Და ერთი ძმა მყავს, ყველაზე უფროსი ვარ მე. Da, ყველაზე პატარა პიერიან ტყუპები მოკლედ. ჩემს მე არის ჩემი ძმა და მე არიან ტყუპები. დადა! ასე დაოჯახებული. დადა! ბატონო! ეს ჩემი პატარა ტყუპები მოკლედ 21 წლისები გახდნენ ახლა სექტემბერში. 19 სექტემბერს კონდოთ დაბადების დღე დაჩი არ წამიქციოეკ. დაჩი! დაჩი! გაჩერდი ერთი წამი. გაუშვი ხელი. კარგი შვილო, კარგი. გეუბნებით დაჩი არის ჩემი შტატივების მტერი. და ძმა მყავს 26 წელს. ყველაზე უფროსი ვარ მე. მე რომელიც ხვალ ხდები 32 წლის. ერთადერთი ხოლინდელი დღე მიყვარს, იმიტომ რომ არის ეს დღესასწაულის ვეტი ცხოვრობა, ძალიან ისეთი დღეა ჩემთვის რაღაცნაირად. არა ჩემი დაბადების დღის გამ, უფრო ეს დღესასწაულის გამ ძალიან მიყვარს თვითონ სვეტი ცხოველი და ეს სვეტი ცხოვრობა დღე რაღაცნაირად ძალიან ახლოს არის ჩემთან და მაგით უფრო მიყვარს ხოლინდელი დღე ვიდრე ჩემი დაბადების დღის გამ. დაჩერე თავს იქებს ან რაღაცა თუ სხვა არავინ არაკებს და არ უკრავს და თვითონ იკრავს და ისე და გვაწყობინებს რომ აი კარგად მოიქეცი და ეხლა ძილი დაიკლე ტეჩი. ლა. არა, ის არ წყალი მინდა მოგცი ყარში. ლა. ვინ როგორ აღნიშნავთ, ანუ გიყვართ თუ არა ზოგადად თქვენი დაბადების დღის აღნიშნა, ვინ როგორ აღნიშნავთ არა. როგორ განწყობაზე ხართ ხოლმე. ალბათ იქნებით ჩემნაირებიც. ზოგი ალბათ არც დამეთანხმებით. ანუ მაგრამ რას ვიზამთ. ეს არის რაც არის. და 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 ძალიან მინდა ერთი ვიდეოს გადაღება. გუშინაც ფიქრობდი ამ თემაზე. ჩემს შიშებზე. რომლის დაძლევასაც ყოველდღიურად ვცდილობ. და ძალიან მინდა რომ ერთი ანუ კაი მსუყე ვიდეო მიუძღვნა მაგას. როგორ მოახერხება და როდის მოახერხებ ჯერ არ ვიცი, მაგრამ მინდა რომ აი 7 წყნარი აი ესე საუბრით მოგიყვეთ მოკლედ აი ამ ჩემი გამოცდილების შესახებ, რა გამოცდილება მაქვს მაგ მხრივ და როგორ ვებრძვი ამ საშინელ შეგრძნებას. და ეს შეგრძნება ძირითადად არის დაკავშირებული რაც შვილი გამიშულები მეყოლა იმის მერე არა. ანუ ადრის მქონდა ეგეთი ის
Ce ar cartme, ar vreg, mai era mire, ar vreg. Mai e el ticeli moment, e mantele badidi. Nu mă clet, esero, șef, uite, o dag, temida, tema zica, da, uite, egri, ar minda, da, zan minda, esero, e trem, șuida, da, uite, da, ce n-arat, ghela, paracot, ma că ce problema ze, gulahtilat. Da, mă interesează cu engana, tu îmi mescac tegeti, cam o stileba, tu îmi mescac scausi, rame, can stili, andazele uli. Da. Avar, nu. Scali din da. Es mai mulți. Tu stai scai, știi? Hotaci de pe veritan, sunt, dar pe hrișul mai iaros. Cai, drop, se aflați, nahet. Cai, hada, da, gverdi. Scam se tai la casa, dar e în ciuste. Ai, sa tai la ca. Radu gai, drop, ciuste. Ic tai la ge, ic e unda ta la gunda, ghe, ciuas pe hrse. Pe hrișul da panțale, mere. Patra panțala. Aba, ce ne și în ciuste. Ma ce ne? O, ce nasc? Gwerdit i-l agheps holme. Cana s-a admedat, o, gwerdit mo i-l agheps holme. Saramo s-a celodat sueba. Adgheba, tu s-a ganaris, te s-a admedat, stai viciu stebi, da zine bisti, inceamu va loginit dan. Da, mo i-ma si zant login, tana hlos, da i-l agheps holme, ta vi s-a sa zvaces. Cace, ca da agde, ca ușui, daci. Daci har mai uni. A, și întâi ce faci, nu? Tita! Tavdo! Tavdo, mara, și nu-i mașubi! Arai, cum aș în helși, car ghide! Arai, o helși! Aha, ghinda! Ai ghinda și este greu, am bolă drost, dar ce are ține? Păi trebuie să am urba și cargat. Țanțuh, țilis drost, n-ai vor să ați ține asta uțe pe ruteva. Da, nu a cam de David scătit cu sragațe, e bis am uțera sitcobis, germanul și meța din ea, ce mit, ce te robit. Mă stau la beli, așa, ar gada mi-ți scoate, ia imitorul. Verba tauseb, საათ ნახევრიანო ვისაც მივწერე და ვისთანაც მქონდა კომუნიკაცია ის მასწავლებლები რომ ნახე და რაღაცა დღეში საათ ნახევარი მაინც გინდა და ეს რომ ნახევარი საათი იძინებს მარტო მე ეს ერთი საათი უყურადღებოდ როგორ დავტოვო და ისეც არ მინდა ეხლა თქვენ გადავყაროთული და თან ვერც მოახერხო ონლაინ ჩართვა და სულ ყოფილად ჩართვა იმ მასში გაკვეთილში ამიტომ ჯერჯერობით თავს ვიკავები და ჩემით ვცდილობ რაღაცებს. ამ ყველაფერს პლუს სახლის საქმე. პლუს საადილი ვახშამი მაგასობაში უკვე ჩეს გამოყვანის დროს დგება და ისე გარბის ეს დრო რომ აქამდე დაჩი კი იძინებდა კარგად 2 საათი მაინც ეძინა და მაგის ხარჯი და ონლაინ გაკვეთილებს დავსწრებოდი მაგრამ როგორ? Არ მინდა დემე, მადლობა, არ მინდა. არ მინდა დიდიკო, არა. ესეთი რაღაცნაირი 7 წკნარი დღე გვაქვს დღეს. ძალიან ლელა მიწევს ჩემი არხი წინ. Გამწერებს რაოდენობის მომატებას გულის. ვისაც ჯერ კიდევ არ გამიგიწერია თარხი, ჩემი დიდი თხოვნა იქნება რომ გამოიწერო თარხი. ჯერჯერობით არც ის კოდი მომსვლი არ ესაკურველია. და მოლოდინის რეჟიმში ვარ. მოკლედ ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას. მშვიდობიან დღეს გისურვებთ ყველას. მერე შუა დღის მერე თუ მოახერხე, ან უფრო საღამოს სავარაუდოდ,
მინდა შეკადლებების გაკეთება ორცხოვრების და თუ გავაკეთე ჩავწერ ვიდეოსაც აუცილებლად. ეხლა მეტადაჩი მითამაშო თუნდა. თორე არ მინდა მე რო აი ეს ეკრანს მივეჯაჭვები და ეს ცოტა მოიწყენს ხოლმე, მე თავს ძალიან დამნაშავედ გრძნობ, რომ ბავშვს რაღაცა ყურადღებას ვაკლებ და ვიდეოს უთმობ დროს. ამიტომაც მომიტევეთ. დღეს არ ვარ აქტიური. დილიდან მოკლედ ბიზარმაც ეტაპი პასიურე. არ გინდა ესენი? ვეთავი გერაკი. და ესეც პასიურ პასიურობაში გამეპარა დღეს. და ეხლა წავალ დედაჩი და ან დავხატავთ, ან გავაფერადებთ რამეს, ან ვითამაშებთ. ეს იყო სულ ჩვენი თქვენთან შემოს როგორ ვამბობ ხოლმე შემოქროლება. კიდევ და კიდევ ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას და გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი, აბა თქვენიცით.